საქართველოს მოქმედო ფონდმა ქართუმ ბიზნესა ივანიშვილის ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზე საქართველოს კონტროლის палаტის პოლიტიკური პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურის მოთხმრასთან დაკავშირებით, რომელიც 1 ნოემბრიდან 1 ივნისამდე ფინანსური ანგარიშგების წარმოდგენას ეხება, საპასუხო განმარტება გამოაქვეყნა. როგორც ქართუში განმარტავენ, საერთაშორისო საქართველო მოქმედო ფონდ ქართუს დამფუძნებლებს წარმოდგენენ სააქციო საზოგადოება ქართუჯი გუფი და კანადის მოქალაქე გბეტო ტოსა აჰოგბინო ჟილბერი, აგრიშული აგრიშული მონაცემების utcnowrba შეიძლება გადაამოწმოთ მე წარმეთ არ და არასამეწარმეო იურიდიული პირების რეესტრის მონაცემთა ბაზაში. გამომდინარე ზემოთქმულიდან თქვენს წერილში აღნიშნული ვარაუდი იმის თაობაზე თითქოს საერთაშორისო საქალმოქმედო ფონდი kartu წარმოადგენს ფიზიკური პირის ბიძინა ევანიშვილის კუთნილი ორგანიზაციის არშეესაბამება სიმართლის განმარტებულია kartu-ს განცხადებაში. განცხადებაში აღნიშნულია რომ 2012 წლის 14 თებერვლიდან საერთაშორისო საქალმოქმედო ფონდ kartu-ს გამგეობის თავმჯდომარის წარმოადგენს نيكოლოს ჭხეტიანი. რაც შეეხება ირაკლი ღარიბაშვილის kartu-ში ამბობენ რომ პოლიტიკური პარტიის საინიციატივო ჯგუფის ეს პრეზენტაციის დროს ფონდის ხელმძღვანელის თანამდებობიდან თანამდებობაზე ის უკვე აღარ იმყოფებოდა. შესაბამისად თქვენს წერილში გამოთქმული მეორე ვარაუდი იმის თაობაზე, თითქოს საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდ કાર્ტუზის დირექტორს წარმოადგენს ირაკლი ღარიბაშვილი, რომელიც კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერია, ასევე არ შეიძლება მება სინამდვილეში. ღარიბაშვილია განცხადებაში. ხას ვუსვამთ რა საქველმოქმედო ფონდ કાર્ტუზის მრავალწლიან რეპუტაციასა და საქმიანობის სრულ ტრანსპარენტობას, გიგზავნით თქვენ მერ მოთხოვნილი პერიოდის ამსახველ ფინანსურ ანგარიშს.